მაშინ ამბობ, მაგრამ არის კარგი. ტყვიების ამოსაგდები. აი აქედან აქვს, აი ეს ბერკეტია. აი ესე იტენება. აღარ წავიდე. ალბათ ტყვია რო აი ესე. ხო? გავისროლოთ. სასხლეთს არანაირი მოქაჩვის ის არა აქვს, არ მოდის უკან რა, ანუ შეხედეთ, პირდაპირ არის გამაგრებულია და გამოწევის შემთხვევაში სადაც კილომდე დაწოლა უნდა და პროგნოზირებადად ისვის, აი ხო არ რომ მოწევ და ნელა-ნელა რომ მოდის და მერე ისვის, ეგრე არ აკეთებს, ანუ ეგ კაია. ნუ კაია როგორ რა, პრინციპში ყველაფერს მიეჩვევით რაც გექნებათ, მაგრამ აი ეს არის ეგეთი. აი აქ შეხედეთ, აქ აქვს მცველზე ასაყვანი, fire და save წერია, ორივე მხარეს აქვს. აქედან ცოტა პატარა, მაგრამ ნუ აქ ესეთი რაღაცა გადასატენი აი ეს. <laughs> დახვრეტილია რომ წონას მსუბუქი ქონდეს, ესა ძვრება და შეგიძლიათ დააყენოთ აქედან, ანუ იარაღი ესე რო გიჭირათ, შეგიძლია აქეთა ხელითაც გატენოთ. მაგრამ ხო, ნუ სახეში ეს არ მოხვდებათ, იქით მხარეს აკეთებს ექსტრაქტირებას, იქით მხარეს უკეთებს. ნუ რაც არ მომწონს, ეგ არის რომ აი ეს პლასმასები, ნუ ეს იცვლება. დანარჩენი რა ვიცი რა, სანადირო თოფი არ არის, ეს უფრო არის რომ.